მიკრო და მცირე მეწარმეების ხელის შეწყობა ხდება მთავრობის მიერ. მთავრობა რასაც ხელს უწყობს მეწარმეობის განვითარებას. ჰექსვე 17%. საცილსაში სხვა ქალაქებში და ასე შემდეგ. შენი საქმე ვერ გადააქციო, მოდით ესე სხვა სახელმწიფოს დააგეთ ეს. ახალი პროექტი აწარმოეს საქართველოს მარგლებში. სახელმწიფო ის შედის ცენტრო მოსახლეობამ შეძლოს პროგრამის აღება. კარგი არის ეს ახალი გზები შენდება ჩავარკლი, ადგილები. და ბიზნესის პრობლემა, საკუთარი ბიზნესის ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი ამოსაგაჩვენი. წარმოქმნილო გამო განხორციელებს ძალიან აქტიური და ინტერაქტიული და ამასთან შესაძლებისას ჩვენ დღეს ვატარებთ შეხვედრას მოსახლეობასთან, რათა გავასწროთ მათ ახალი პროექტი, პროექტი რომელიც ახება მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობას რეგიონებში. ეს პროექტი არის სამთავრობო პროგრამა წარმოეს საქართველოს ახალი კომპონენტი და ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენ ვაძლევთ საშუალებას ჩვენ თანამოქალაქეებს გამოიყენონ როგორც ფინანსური რესურსი, ასევე ტრენინგის პროცესი, ანუ სასწავლო პროცესი, რომელიც მათ ეს ორი მიმართულება და ორი მიდგომა საშუალებას მისცემს საკუთარი ბიზნესი წარმოიწყონ და საკუთარი ბიზნესი მართონ. დღეს ჩვენ რეგიონის მასშტაბით ეს უკვე მეოთხე შეხვედრაა, რომელსაც ვატარებთ. სოციალურ-ეკონომიკური განვითარების კუთხით ეს პროექტი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც არის საქართველოს მთავრობის მიერ წამოწყებული, განსაკუთრებით კონკრეტულად პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული პროექტი. ამ პროექტს აქვს ძალიან დიდი გამოწვევა წინ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არის ძალიან დიდი ინტერესი კონკრეტულად ჩვენი რეგიონის მოსახლეობის მხრიდან. ეს არის თანადაფინანსების პროექტი, რომელიც ითვალისწინებს სახელმწიფოს მიერ 5000, 10000 და მაქსიმუმ 15000 ლარიან თანადაფინანსებას კოოპერაციის შემთხვევაში. ამავე დროს ითვალისწინებს გადამზადებას და ნებრივია ფინანსური სახსრების მიღება სახელმწიფოსგან. ეს იმდენად მნიშვნელოვანი პროექტია განსაკუთრებით მცირე და მიკრო მეწარმეობისთვის, რომლებსაც გააჩნიათ გარკვეული ხარვეზები ან მეგულისხმო ხარვეზებში, ინტელექტუალური ხარვეზები, ბიზნეს გეგმების წარმოების, ბიზნეს გეგმების ინიციატივების მომზადების კუთხით და ამავე დროს გააჩნიათ ტექნოლოგიური დეფიციტი. მაგალითად, მცირე და მიკრო მეწარმეობებს ამ შემთხვევაში კუსტარულად უწევთ რაღაც პროდუქციის დამზადება, ამიტომ მათ შეიძლება შესაძლებლობა შეიძლება თანამედროვე ტექნოლოგია, რათა განახორციელონ წარმოების პროცესი გამართულად. ამიტომ ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი პროექტია, მე მოუწოდებ ყველას აქტიურად ჩაერთონ. სახელმწიფოს მიერ შემუშავებული ეს კონკრეტული პროექტი სერიოზული სტიმული არის მცირე მეწარმეების განვითარებისათვის, სერიოზული ხელშეწყობა არის. ძალიან დიდი ინტერესით შეხვდა ადგილობრივი მოსახლეობა. ადგილობრივი სტრუქტურები ხელს შეუწყობენ სახელმწიფო პროექტის წარმატებულად მოსახლეობამდე მიტანაში.